მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯოხჯოხა და როგორც იქნა დაბრუნდი ახალი ვიდეოთი. დღეს უნდა გავტესტოთ ახალი ბრაულერი სირიუსი, რომელიც არის აი ესეთი. არის ულტრა ლეჯენდარი, და ეს არის ჩემი პირველი ულტრა ლეჯენდარი. კაზე ვხსნიდი და კიდევ კარგი რომ გადავცვალე სირიუსი, იმიტომ რომ კაზე არის ძალიან ცუდი ბრაულერი ჩემი აზრით. ძალიან ბანძი. ხო და საკმაოდ კარგი განახლება იყო, სხვათა შორის ძალიან მომწონდა ეს ისინი რო დაამატეს. პრესტიჟები ძალიან კარგია დაწერეთ რამდენი პრესტიჟი გაქვთ თქვენ. ახლა კი მოდი გადავიმართოთ უკვე სირიუსის გატესტვის პირველ მეჩზე. და იწყება პირველი მეჩი. ნუ რა თქმა უნდა მოვიგებთ ეხლა ამას. და ვაპირებ სირიუსი ავიყვანო მაქვს თაიერზე, მაგრამ ეს ნუ მერე. აბა დავიწყოთ. აი ესეთი უცნაური გასრულისები, ნუ ვიცით იდეაში ყველამ რა შვება ეს ბრაულერი, მაგრამ უფრო კარგად რომ ვნახოთ. აი ესე ისვის, ანუ ორ ტყვიას ისვის ერთად. რაღაცა მიწაზე ატარებს ჯერ ერთს და მეორეთი მერე ურტყავს ესე ზევიდან. რაც ძალიან ესეთი ის ჯერ, რავი, მე მგონი არც ერთ ბრაულერს არ ქონია, ხოლო აი სუპერი. წკაპ. კოლტს ხო დავაკელი HP და დაუსპავნე კოლტის კლონი. ანუ ძალიან მაგარია და ეხა ეს კლონი ივლის ესე, მაგრამ აი მერე რას შვება სუპერი არ ვიცი, აი ეს სუპერი რას შვება ეხა მართლა არ ვიცი. აბა მოდი დავსვათ. რაღაცა მოვნიშნე იქ. აქ დერილს ჩემმა კლონმა გადაუარა. აი ეხა კლონს მისდევენ, აი დერილის კლონის დავს. ოპა. ძალიან საინტერესო ბრაულერია. აი ეხა ივის კლონსაც დავსვა, ხო? თუ გავარტყავ ოდესმე. აი, წკაპ. ესეც ივი. ძალიან ანუ ძალიან ძლიერი ბრაულერია რა. შოუდაუნისთვის არის შექმნილი. მერტყით დილამდე. ჩემი კლონები აიღებენ თავიანთ თავზე. აბა მიდი, აჰა, შეხე. კლონებმა დაბრიდეს ორი გარტყმით. 1300, აი ეს კაია. ბევრი თასი რო გემატება ერთი ხელით. ახლა კი გადავიმართოთ მეორე მეჩზე. და ვნახოთ რაღა უნდა ვნახოთ? გაჯეტი ვნახოთ. გაჯეტი არ გვინახია. ესეც საინტერესოა. გაჯეტებს არც ვკითხულობ, ვერც ვიგებ რო წავიკითხო იქ რა წერია. ისევ რანდომზე ვყიდულობ ხოლმე რა. მაგრამ რამდენი უნდა გავარტყა რომ შემეძლოს ამის კლონის დასპაუნება, ეგ არ ვიცი. ნუ ეხა ეს ბოტია და ვერ მოკლავს, აი, გავარტყია წკაპ. გრიფის ბოტი, მერე აი ეს რა ვიცი, მოდი აქ მოვნიშნოთ. ეხა ეს რას შვება არ ვიცი. ეხა მოდი იქ მოვნიშნოთ. ეს მართლა არ ვიცი რას აკეთებს. აბა, სპაიკის კლონი გვინდა. ბერის დაასპაუნა, ოკეი. წკაპ ედგარი. წავიდა, დავირაზმეთ. წკაპ ნიტა. აბა ჰე. წავიდა. მოვიგეთ. და გაჯეტი დამავიწყდა რომ გამომიყენებინა და მოდი ახლა გადავიმართოთ უკვე დღეისათვის ბოლო მეჩზე და ამით დავასრულოთ ეს ვიდეო. ახლა კი უცებ გაგახსენებთ, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო აუცილებლად და გამოიწეროთ არხი. უნდა ავიდეთ 50 გამომწერზე და სულ რაღაც 7 გამომწერი გვაკლია. და აუცილებლად უნდა ავიდეთ. ეს გაჯეტი წესით, აი ფონზე რასაც ვხედავ, რომ რაღაცა მირბის თითქოს. ალბათ არის ის, რომ ჩემი კლონები იქნებიან უფრო სწრაფები. ალბათ. აქ რეებს ვაკეთებ, არ ვიცი, კიდე კაი რომ ბოტია და არ მისვრის მე. აი, აბა, ჩაურთოთ. აა! ნახე, ტელეპორტირდებიან ჩემთან. და ორი შელის კლონი ამასობაში. აუ, რა მაგარი ბრაულერია. ის თუ მაქვს თაიერზე არ ავიყვანო, თუ რავი რაც ქვია ეხა. მაქვს თაიერი აღარ ქვია მე მგონი. აქ რაღაც ის ფრენის ხმები თუ გესმის, თუ გესმით ს რატო? ეხა სოფელში ვარ და ფაროსანო დაფრინავს გიჟივით. არ არის გამორიცხული რომ თავშიც დამეჯახოს, ასე რომ არ შეიმჩნიოთ. აქ ამ გრიფს მოდი გადავატაროთ ტყვიები და ოუ, ორი კლონი დავასპაუნე. მერე უკვე ორ კლონს ასპაუნებ ერთად? ანუ ძალიან OP ბრაულერია ბიჭო. ის კაზი არ არის რა ულტრა ლეჯენდარი რაღაცა ეგეთი. ჩემი აზრით არ არის, მითიკი უნდა იყოს საერთოდ ის კაზი და ეს მართლა ამართლებს ძმაო ულტრა ლეჯენდარის სახელს. უძლიერესი ბრაულერი. მოკლედ, ამით დაგემშვიდობებით დღეს. ვინმე თუ ახლა რომელიმე ბრაულერს ხსენით და ფიქრობთ გადაცვალოთ თუ არა სირიუსზე, აუცილებლად, ანუ. ვისაც არ უნდა ხსნით, ნუ ეხლა რა თქვენ საყვარელ ბრაულერს თუ არ ხსნით რამეს, აუცილებლად გადაცვალეთ. რადგან ჯერჯერობით თამაშში ყველაზე ძლიერი ბრაულერია და სანამ დანერფავენ, ჯობს რომ ავიყვანოთ 1000 თასზე. ახლა კი ნახვამდის.